საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 4 ოქტომბერს წმინდა მოციქულ კოდრატეს მოიხსენიებს. წმინდა კოდრატე ქრისტეს 70 მოციქულიდან ერთ-ერთი თესალიის ქალაქ მაგნეზიის ეპარქიის მღვდელმთავარი იყო. მან მრავალი წარმართი მოაქცია ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე. ნეტარის ღვთივსათნო მოღვაწეობას იძულვილით აღავსებდა კერთმსახურებს. ერთხელ გააფთრებული ბრბო დაესხა თავს წმინდა მოციქულს და მისი ქვებით ჩაქოლვა განიზრახეს, მაგრამ უფლის შეწევნით წმინდანი ცოცხალი გადარჩა. არც ამის შემდეგ დაანების თავი წმინდა მოღვაწეს უღმერთოებმა და შემდეგ საპყრობილეში ჩააგდეს და შიმშილით ამოხატეს სული. წმინდა კოდრატეს ცხედარი ქალაქ მაგნეზიაშია დაკრძალული. ნეტარმა მოციქულმა 126 წელს დაწერა და იმპერატორ ადრიანეს წარუდგინა თხზულება ქრისტიანობის დასაცავად, რომელმაც ისე იმოქმედა მართლმორწმუნეთა მდევნელ ხელისუფლებაზე, რომ ბრძანა კონკრეტული სამხილების გარეშე აღარავინ გაესამართლებინათ. აღნიშნული ნაშრომი ჩვენამდე არ შემონახულა, მაგრამ მისი შინაარსი ნახსენებია ძველ საეკლესიო მწერლებთან. გარდა ამისა, მან დაწერა ეპისტოლე, სადაც წარმართებს ქრისტეს სწავლებებს განუმარტავს. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ასევე მოიხსენიებს წმინდანებს: ბუდელმოწამე იბადი ეპისკოპოსს, წმინდა ანდრია ხუცეს, ისააკ და მელეტი კვიპრელ ეპისკოპოსებს. წმინდა მოწამეები იბადი, ეფესოსი და ანდრია მერვე საუკუნეში ეწამნენ ხატმებრძოლი იმპერატორის ლეონ ისავრიელის დროს. სიყმაწვილეში ისინი ერთად ცხოვრობდნენ მონასტერში, შემდეგ კი წმინდა იბადი ბერად აღიკვეცა. ანდრია კი მღვდლად იკურთხა და გულმოდგინედ მოძღვრავდა ხალხს ქრისტიანულ სარწმუნოებაში განსამტკიცებლად. როცა ლეონ ისავრიელის დროს ხატთაღვანის მცემელთა დევნა დაიწყეს, წმინდანები სიწმინდეების დასაცავად გამოვიდნენ. იმპერატორმა, რომელსაც წმინდანთა გადაბირება სურდა, საჯარო კამათი გამართა. წმინდა მოღვაწეებმა შეძლეს და დამაჯერებლად დაიცვეს ხატების მართლმადიდებლური თაყვანისცემა. ამის შემდეგ მარტვილები შეიპყრეს და საპყრობილეში გამოკეტეს. როცა ამითაც ვერ შეაცვლევინეს აზრი, იმპერატორმა მათი წამების ბრძანება გასცა. წმინდა მოწამეები ჯალათებმა ქალაქში ათრიეს ყველას დასაცინად. შემდეგ კი მათი წმინდა ნაწილები ძაღლებს მიუგდეს საჯიჯგნად, მაგრამ მორწმუნეებმა წაასვენეს მათი ცხედრები და პატივით მიაბარეს მიწას. წმინდა მღვდელმთავრები ისააკი და მელეტი კვიპროსის ეპისკოპოსები იყვნენ. წმინდა ცხოვრებისათვის უფალმა მათ სასწაულთქმედების ნიჭი მიმატლა. ნეტარი მამები სხვადასხვა წელს, მაგრამ ერთ დღეს გარდაიცვალნენ. საქართველოს თანაინვესტირების ფონდი თბილისში, გურიაში, აჭარასა და სამეგრელოში 8 პროექტს ახორციელებს. აღნიშნულ ინიციატივაზე მხარეებმა საგანგებოდ გამართულ შეხვედრაზე იმსჯელეს. იდეის ავტორთა განცხადებით, პროექტები ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას ისახავს მიზნად. სწორედ ამ მიმართულებით, საქართველოს თანაინვესტირების ფონდის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით, საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი შეიქმნა. ინიციატივა ტურიზმის სფეროში მომუშავე კომპანიების მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებისთვის, რეგიონული ტრეინინგ ცენტრების შექმნასა და ამ მიმართულებით დასაქმებული ადგილობრივი მოსახლეობის გადამზადებას ითვალისწინებს. შეხვედრას პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, მთავრობის წევრები, დარგის სპეციალისტები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალი ინიციატივა გადამწყვეტ როლს ითამაშებს ტურიზმის სექტორის განვითარებაში. ჩვენ გვჭირდება განვითარებული ტურისტული ინფრასტრუქტურა არა მარტო თბილისში, არამედ რეგიონებში და განსაკუთრებით საქართველოს იმ კუთხეებში, სადაც ტურიზმი აქამდე ნაკლებად აქტუალური და ნაკლებად პრიორიტეტული იყო. საქართველოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ამ დარგის წინსვლისთვის და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გავხდეთ ერთ-ერთი გამორჩეული საინტერესო ქვეყანა მსოფლიოს ტურისტულ რუკაზე. ალბათ ყველა ამჩნევს, რომ ბოლო პერიოდში ტურისტების რაოდენობა საგრძნობლად არის გაზრდილი, რაზეც მოწმობს უახლესი სტატისტიკური მონაცემები. ეს იმას ნიშნავს, რომ დღითი დღე იზრდება ცნობადობა და ინტერესი საქართველოს მიმართ. ეს აღმავალი ტენდენცია ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ და კიდე უფრო გავზარდოთ. ტურიზმი არის ჩვენი ეკონომიკის ძალიან ტრადიციული სექტორი, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორი და ძალიან სასიხარულოა, როდესაც თანაინვესტირების ფონდი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტორი ჩვენ ქვეყანაში, იღებს გადაწყვეტილებას ჩამოაყალიბოს ტურიზმის განვითარების ფონდი, სადაც უკვე დღეს დაწყებული პროექტების მოცულობა არის 680 მილიონი დოლარი. ამავე დროს, რაც რა თქმა უნდა მომავალში შექმნის 2500 მუდმივ სამუშაო ადგილს. ამოცანები, მიზნები, ეს არის ის გამორჩეული პროექტები, რომლებიც ეხლა ვითარდება და მომავალში ფონდი ღიაა განიხილოს ახალი პროექტები, რომელიც უკავშირდება ინფრასტრუქტურის განვითარებას
და ახალი მიზიდულობის ცენტრების შექმნას. ეს არის გრძელვადიანი პერსპექტივით გათვლილი პროექტები, რომლებსაც აუცილებლად გააჩნიათ არა მარტო სასტუმრო ინფრასტრუქტურა, არამედ საკონფერენციო დარბაზები, სპორტული დარბაზები, სხვა ისეთი გამორჩეული შეთავაზებები, რომლებიც საშუალებას მისცემენ კონკრეტული ნაკლებად განვითარებული ადგილების მეტპოპულარიზაციას. განათლების საერთაშორისო ცენტრის სტიპენდიანტთა დასაქმების ფორუმი სასტუმრო რადისონ ბლუ ივერიაში გაიმართა. ღონისძიება განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა გახსნა. ალექსანდრე ჯეჯელავამ ახალგაზრდებს წარმატებები უსურვა და განათლების მნიშვნელობაზე ისაუბრა. შეხვედრაში მონაწილეობა კერძო თუ სახელმწიფო სექტორის 40-მდე წარმომადგენელმა მიიღო. კურსდამთავრებულები სამინისტროებისა და ქართულ ბაზარზე მოქმედი წამყვანი კომპანიების წევრებს პირადად გაესაუბრნენ და მათთვის საინტერესო თემებზე ამომწურავი პასუხები მიიღეს. ძალიან მიხარია, რომ დამსაქმებლების ინტერესი ძალიან მაღალია ამ ხალხის მიმართ და დიდი იმედი მაქვს, რომ ფაქტიურად შეთავაზების გარეშე არავინ არ წავა აქედან. მე ჩემი მხრივ ჩემი სურვილია, რომ ეს ხალხი, ვინც უცხოეთში ისწავლა სამაგისტრო სადოქტორო დონეზე, მაქსიმალურად ჩავრთოთ სწავლების პროცესში, ანუ ესენი იყვნენ მომავალი პროფესორები. მინდა გითხრათ, რომ გარემო სფერო და მწვანე ინოვაციები მომდენო 10-15 წლის მანძილზე შექმნის საქართველოში ყველაზე მეტ მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილს. სწორედ ამიტომ ამ ტიპის ღონისძიებები არის მნიშვნელოვანი. ჩვენ მოვედით იმისთვის, რომ აღმოვაჩინოთ ტალანტები, მაგრამ ამავდროულად ტალანტებმაც აღმოაჩინონ მწვანე ეკონომიკა. სტუდენტები, რომლებმაც ისწავლეს, მიიღეს ცოდნა, იმაღლეს კვალიფიკაცია საზღვარგარეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი ქვეყნისთვის. ჩვენ როგორც საჯარო სექტორის წარმომადგენლებისთვის ეს ამ რესურსის რეალიზება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კომპანია უშუალოდ პროფილური კომპანია და ორიენტირებული არის ვიწრო პროფილურ პროფესიებზე, ჩვენ გეგმავთ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლოთ ამ პროექტის ფარგლებში WorkNet-თან, განათლების საერთაშორისო ცენტრთან, იმისთვის, რომ ამ ადამიანების რესურსის რეალიზაცია მოხდეს სწორად. საქართველოში ოფიციალური ვიზიტით თურქეთის რესპუბლიკის საბაჟო საკითხთა და ვაჭრობის მინისტრი იმყოფება. ბიულენთ თუფენგჯიმ პირველი შეხვედრა საქართველოს ფინანსთა მინისტრ ნოდარ ხადურთან გამართა. პირისპირ საუბრის დასრულების შემდეგ მხარეები მედიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. პრესკონფერენციაზე ძირითადი ყურადღება ეგრეთ წოდებულ სარფის საბაჟო გამშვები პუნქტის რეკონსტრუქციას, უსაფრთხო ვაჭრობის ხელშეწყობისთვის საბაჟო ადმინისტრაციების მიერ გაწეულ საქმიანობასა და ახალქალაქი ყარსის მიმართულებით ახალ სარგენიქსო ხაზს დაეთმო. მხარეების განცხადებით ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური ურთიერთობა კიდევ უფრო გაღრმავდება. ძალიან საინტერესო შეხვედრა ჰქონდა, საქმიანი. ვისაუბრეთ საქართველოსა და თურქეთის თანამშრომლობაზე, მათ შორის ისეთ მნიშვნელოვან სფეროში, როგორიც არის საბაჟო საქმე. მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ მინისტრს, რომელმაც კიდევ ერთხელ დაადასტურა თურქეთის მთავრობის და თურქი ხალხის ხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და დამოუკიდებლობისადმი და ამავე დროს ჩვენ მქონდა გარკვეული თემები, რომლებზეც მივიღეთ ერთობლივი გადაწყვეტილება და ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს ჩვენს ორ უწყებას შორის თანამშრომლობის შესახებ. მინდა უდიდესი კმაყოფილება გამოვხადო იმასთან დაკავშირებით, რომ ვიმყოფები საქართველოში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ქვეყნების ურთიერთობა სამაგალითოა სხვა ქვეყნებისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ საბაჟო საკითხებზე, განსაკუთრებით ყურადსაღებია კანონიერი და უკანონო ვაჭრობა და ვცდილობთ ეს თემა მაქსიმალურად შევისწავლოთ. დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი გელა დუმბაძე უკრაინიდან, დონეცკის ოლქიდან ჩამოსულ ბავშვებს შეხვდა. უწყების ხელმძღვანელთან ერთად თანატოლებს ანსამბლმა შავნაბა და მომასპინძლა. სტუმრების საქართველოში პროექტ ბავშვები ითხოვენ მშვიდობას ფარგლებში იმყოფებოდნენ. უკრაინელ მოზარდებს საპატრიარქოში ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმა უმასპინძლა. პროექტის მონაწილეებმა ქალაქი მცხეთა და თბილისის ღირსშესანიშნაობები დაათვალიერეს. დღეს დიასპორის სამინისტრომ უმასპინძლა უკრაინულ პროგრამას, ბავშვები ითხოვენ მშვიდობას. ჩვენ თავს ბრძანდებოდა 2000 უკრაინელი მოზარდი. ესეთი პროგრამა აქვთ, რომლის მიხედვით სხვადასხვა მეგობრულ ქვეყნებში დადიან, ესწრებიან საღვთო ლიტურგიას, ასევე ხვდებიან თავის თანატოლებს და მიდის თავიანთი ემოციების, თავიანთი კულტურის, ფოლკლორის გაცვლა.
განათლების სამინისტროს ეზოში მიუსაფარი ბავშვების მონაწილეობით ცარცით ხატვის ფესტივალი ჩატარდა. ღონისძიებას საფუძვლად დაედო კვლევა, სადაც ბენეფიციარებმა საგანმანათლებლო ინიციატივებსა და ზოგადად სწავლასთან დაკავშირებით თავიანთი დამოკიდებულება გამოხატეს. ფესტივალში სოციალური მომსახურების სააგენტოს, თბილისის, ქუთაისისა და რუსთავის დღის ცენტრებში მყოფი ბავშვები მონაწილეობდნენ. დღეს ჰქონდა ძალიან სახალისო ღონისძიება სამინისტროს ეზოში. ხატავდნენ ცარცით ნახატებს ჩვენი პატარა საყვარელი ბავშვები, ვინც მონაწილეობენ ძალიან საინტერესო პროექტში, რომელიც გულისხმობს იმ ბავშვების ინტეგრაციას სასწავლო პროცესში და განათლების სისტემაში, ვინც სარგებლობენ დღის ცენტრების და მიუსაფარი ბავშვების ცენტრების მომსახურებით. ეს არიან უნიჭიერესი, არაჩვეულებრივი ბავშვები, რომლებსაც ბედმა ძალიან რთული დასაწყისი არ გონა ცხოვრების, თუმცა ჩვენ ვიცით მრავალი მაგალითით, რომ ამათგან ყველაზე მაგარი პატრიოტები, ყველაზე მაგარი პროფესიონალები და ყველაზე მაგარი ხალხი გამოდის. ჩვენ ვახორციელებთ პროექტს, რომლის მიზანიც არის, რომ ჩავრთოთ ფორმალურ საგანმანათლებლო პროცესში ყველა ბავშვი, ვინც თქვათ, ვისაც არ უვლია სკოლაში, ჰქონდა დიდი გაცდენა, აქვს პრობლემები, ვთქვათ, აკადემიური, სოციალური, ვერ ინტეგრირდება სკოლაში, ჩვენ ვეხმარებით ამ ბავშვებს, გავართ ამ ბავშვების გვერდით. დღევანდელი ღონისძიება ემსახურება იმას, რომ მოუწოდოთ ყველა ბავშვს, რომ ჩაერთონ. მანგლისის საჯარო სკოლაში წმინდა კეთილმსახური მეფე თამარისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. შეხვედრაზე ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენლებმა წმინდანის სასულიერო და საერო ცხოვრება გაიხსენეს. წარმოდგენაში მონაწილეობა 33 მამოსწავლემ მიიღო. შეხვედრა მანგლელ მიტროპოლიტ ანანიას ლოცვა-კურთხევითა და წმინდანინოს სახელობის ლიტერატურულ წრე წყაროს თვალის ინიციატივით შედგა. აღსანიშნავია, რომ ღონისძიების პირველი ნაწილი მიმდინარე წლის 4 აპრილს გაიმართა და მასში მოსწავლეები კვლავ ინტერესით ჩაერთვნენ. ღონისძიების ორგანიზატორთა განცხადებით, მსგავსი საღამოები სხვადასხვა ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულებაში ინტენსიურად ტარდება. ბავშვებს ძალიან უხარიათ. ჩვენი პროექტია წყაროს თვალი. რამდენიმე სკოლაში ჩვენი პროექტი გაკეთდა და ეხლა ამ სკოლაში, მანგლისის საჯარო სკოლაში, კეთდება, ესე იგი, მეორე ნაწილი მეფე თამარისა. კითხულობენ ბავშვები ასო გერების მიხედვით. ბავშვებს დაურიგდათ საჩუქრად ცხოვრება ყოვლა წმიდისა ღვთისმშობლისა და მარადის ქალწულისა მარიამისა და ხელში უჭირავთ ასო გერებთან ერთად. ეს არის იმათი საჩუქარი. უდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენს ისტორიას, ჩვენს წარსულს, რათა აშენდეს მომავალი. ამიტომაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა დღევანდელ ღონისძიებას, რომ ჩვენს ახალგაზრდებს კიდევ ერთხელ შევახსენოს, თუ რა დიდი წარსული ჰქონდა ჩვენს ქვეყანას, ჩვენ ერთს, რა დიდი ფესვები, ღრმა ფესვები გააჩნია ჩვენს კულტურას და საით კი უნდა იაროს ჩვენმა ახალგაზრდობამ, ჩვენმა ბავშვებმა, ჩვენმა მოალთაობამ და ამისთვის ზოგადად მნიშვნელოვანია, მაგალითს მომცემია მაკურთხეველი მლოცველი წმინდა დიდი მეფე თამარი. ძალიან მომწონს პროექტი წყაროს თვალი. კითხულობთ კომპოზიციას მეფე თამარი. მე ვარ ასოფგერა ჟანი და ძალიან მიხარია. დიდი მადლობა მინდა უთხრა მეუფე ანანია ჯაფარიძეს. ძალიან საინტერესო იყო და დიდი გამოცდილება მივიღეთ.